ფესტივალზე მქონდა დღეს ტრადიციულ მესხურ ფურნეში გამომცხვარი პურის სახეობები, როგორიც არის თითიანი, სომინი პურები, ქადები, რაც დადებიდან 5 წუთში გაიყიდა. Და ახლა მინდა რომ მომხმარებელს შევთავაზო დიკა ფხილისგან მომზადებული პური. ჩვენი სასტუმრო უკეთებს პოპულარიზაციას მესხურ, ძველ, ძირძველ კერძებს და განსაკუთრებით წითელი დოლის პურს. Და ჩვენ წარმოდგენილი ვიყავით წითელი დოლის პურით. სომინებით, თითიანებით და ბიშები დავაცხეთ აქვე. ეს იყო 1996 წელი, ელკანა სულ 2 წლის დაფუძნებული იყო, როდესაც ჩვენთან მოვიდა ბატონი ტაიულ ბერიშვილი. Და თქვა, რომ უნიკალურ კოლექციებს ვკარგავ, იმიტომ რომ აღარ გვაქვს სახელმწიფო დაფინანსება და ვეღარ ვამრავლებთ თესლეულს. იქნებ რომელიმე მეურნესთან გავამრავლოთ და მეურნეებს ზოგს დააინტერესა. 2010-ში ჩატარდა როგორც პირველი შედეგი, როდესაც უკეთ იმდენი ხორბალი დაგვიმრავდა, რომ პური გამოვაცხეთ. ეს არის პურის მესამე ფესტივალი და ძალიან დიდხნიანი ინტერვალი ჰქონდა. 10 წლის შემდეგ ვართ ისე პურის ფესტივალით. Ადგილობრივი ორგანიზაციებიც დაგვიდგნენ გვერდში და იმედი მაქვს, რომ ეს უკვე ტრადიცია ჩამოყალიბდება. აი, მაშინდელი ფესტივალიდან პირველი მე რა ზავმახსოვდა იყო მესხური პური, ნამდვილი მესხური პური. ამ ფესტივალის მთავარი დანიშნულება და დაწვირთვა გახლავთ ის, რომ მოხდეს პოპულარიზაცია. ხორბლის პოპულარიზაცია, პურის პოპულარიზაცია. ჩვენ საქართველო არა მარტო ვაზის და ღვინის ქვეყანა ვართ, ჩვენ ასევე ერთ-ერთი კერა ვართ ხორბლის კულტურული ხორბლის წარმოშობის. საბჭოთა პერიოდში ზუსტად შეწყდა ხორბლის წარმოება ზოგადად ესეთი სამეურნეო მიზნით საქართველოში და პრაქტიკულად ის კულტურები, რომელიც დამახასიათებელი იყო ჩვენთვის, დამახასიათებელი იყო ამ რეგიონისთვის, პრაქტიკულად გადაშენების პირას იყო. 2004 წლიდან გვაქვს ნაკვეთი, სადაც ვამრავლებთ ზუსტად ამ კულტურებს და თუ არა აქაური მეურნეების მონდომება, ჩვენ ამ პროექტს, რა თქმა უნდა, აქარ განვახორციელებდით. ფესტივალი ზოგადად საინტერესო არა მარტო თავისი თემატიკით, ხო, რომ ეს ემსახურება პურის და ზოგადად ქართული ხორბლის პოპულარიზაციას, არამედ რეგიონის განვითარებას და ამ კუთხით ჩვენ ვაშუქებთ ამ აგროტურიზმის პოტენციალს რეგიონში. სხვა რეგიონებიდანაც არიან ჩამოსული, ვისაც აქვს წარმოდგენილი თავისი ხელსაქმე რაღაც პროდუქტი და ერთმანეთს ეცნობიან. ჩვენ გვინდა რომ ეს გავხადოთ კიდევ უფრო ლოკალ ადგილობრივი, კიდევ უფრო ხალხის მიერ ორგანიზებული, ადგილობრივი ხალხის მიერ მართული და ასე შემდეგ და აი რაღაცა ნაბიჯი გადაიდგა ამ კუთხით. Უფრო რეგიონალურია, რეგიონის ღონისძიება უკვე და არა აი თბილისიდან იწირებული, როგორც ხდება ხოლმე. დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაცია, DMOS ეძახით ესე Destination Management Organization, ეს აბრევიატურა და ესენი არიან ჩართულები. Tu gici la uscar gat fi cam de care dan mo gide mai tru. Ce da da ce gide. საინტერესება იყო ძალიან დიდი, ძირითადად ბავშვები იღებდნენ მონაწილეობას, თუმცა უფროსებმაც გამოიჩინეს სურვილი დაჯდომის ჩარხთან და ძალიან საინტერესო ღონისძიება იყო ზოგადად. აბა გაშალეს. ძალიან ბევრი ახალგაზრდაა მოსული და ძალიან מחარებს. ეს ნიშნავს, რომ უფრო პოპულარული გახდება მომავალში აი ეს ნამდვილი ქართული პური.
გამიცანი ძალიან ბევრი კარგი ოსტატი, როგორც რეწვის მიმართულებით, ასევე კრაფტის მიმართულებით. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Საომაულოთაც თუ განვითარდება ასეთი ფესტივალები. Საშუალება მოგოცემა, უფრო პოპულარიზაცია გაუკეთოთ ჩვენ შემოქმედებას და გავიცნოთ ასევე ჩვენთვის საინტერესო ადამიანები. გადმოგეცება ჩვენგან ჩანთა, სიგელი და რა შეეხება პირველ ადგილს გიორგი ყურაშვილი კადრით ღვთაებრივი დაისი.